Veziarot uranis sulierebas. Zvirpaso mărțmuneno. Medina și ceulebrivi simșuidi taxav se dreidga. Șomavalma, Abdullah bin Mesudi ihmoda se otkhra. Abdullah, uranica mikitkhe. Abdullahi daibna. Da șoamovalc mokrdzalebit shekadra. Șoamovalo, urani shen mogevlina. Da me rogor unda tsavekitkho. Șoamovalo otkhra. Diah, me uranis mosveda tsalian piqvars. Abdullahma nisas suras kitkva daiqo. Rodesats Abdullahma nisas suras Esaiati zaigitha, șomovalc, tsremli moeria da, Abdullah stkhova, sapamarisiao. Da rogor gaikneba, rotsa chven moviqvanet qoveli temidan tito moțle, da shens moțlet moviqvanet amatse. Misa otkhi. Ormuțdaiești. Zvirpaso mărțmuneno. Urani, hutiuri țigani, sau câte sosit odau dide sice șparideba. Istori gzis ma ce nebeli gzamculevi, de ce ni șuebis țaro. Urani ser tertaiet și hmert i brzanebs. Hei, halho, თქვენთვის ნამდვილად მოვიდა შეგონება თქვენი ღმერთისგან განკურნებად იმისა რაც გიზით გულებში ჭეშმარიტ გზად და წალობად მორწმუნეთათვის იუნუსი 10:57 ყურანი ის ჭეშმარიტი სიტყვა რომელიც ადამიანებს ურწმუნობისა და უმეცრების მორევისაგან იხსნის და სწორ გზაზე დააყენებს. ყურანი შვებაა ყველა იმ ადამიანისთვის, რომლებიც ჭეშმარიტებას ელთმიან. ყურანი ღვთისგან მოვლენილი უდიდესი წმალობაა. ის ყველაზე ძვირფასი განძია, რაც შუამავალმა თავის მიმდევრებს დაუტოვა. ძვირფასო მორწმუნენო, ყურანის წაკითხვა მისი გაგება და მის მიერ ნაკარნახევი ცხოვრების წესი ცხოვრება ჩვენი ცხოვრების ძირითად მიზანს უნდა წარმოადგენდეს. ჩვენი შვილებიც, რომლებიც ჩვენი თვალის სინათლენი არიან, ურანის მოძღვრების მიხედვით უნდა აღზარდოთ და ყველანაირად ხელი შეუწყოთ, რომ ისინიც ამ ძვირფას სიბრძნეს ეზიარონ. არ უნდა დავავიწყდეს, რომ შვილების მიმართ მზრუნველობა მათის წორა დააღზრდა და ბედნიერი მომავლისათვის მომზადება ყურანისა და სუნას გზითაა შესაძლებელი. როდესაც ჩვენი შვილების ცნობიერებაში ჭეშმარიტი რწმენა დაისადგურებს, როდესაც ისინი ყურანისა და სუნას გზით ივლიან, როცა საუკეთესო ზნეობის ადამიანებად ჩამოყალიბდებიან, და ერისა და კაცობრიობისათვის სასარგებლო პიროვნებები გახდებიან, ეს ნიშნავს, რომ ჩვენი მოვალეობა კარგად შევასრულეთ. შუამავალი ბრძანებს, ვერც ერთი მშობელი თავის შვილს კარგ აღზრდაზე უკეთეს საჩუქარს ვერ დაუტოვებს. მოგახსენებათ, ყოველ ზაფხულს ბავშვებისათვის ყურანის შემსწავლელი კურსი იხსნება. ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ ამ კურსების ფუნქციონირებას ხელი შეუწყოთ და ბავშვების ჩართულობა უზრუნველყოთ. მოდით, ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი შვილები, ღვთიური მადლით გასქილოსნებულ პროცესში ჩავრთოთ და მათი სულიერი სიმშვიდის ჭეშმარიტი ცოდნის მოპოვებაში დავეხმაროთ.
Am gzit, mati guli da goleba, tsmida tsignis nateli tairseba, da mat utsodvel gulebshi, tsmida tsignisa da sunas mozgoreba da imkvitrebs. Khutbas ki tsvirpase shomavlis hadisit da vasruleb. Tkven shoris sauketeso isa, vins urals sheisavlis da svebsats astsavlis.